რამდენი საქარა? აი ესენი არიან ჩემი შვილები ორივენი. ახლა გასები არის რა? ერთი 25 წლისა იყო, მეორე 29 წლისა. ეს პატარა, მარატანი დიდი იყო. და ექვსთვის მოყვანილი ყავდა მეუღლე, რომ დაიღუპა მერე შეეძინა შვილი. ამის წინ ერთხელ კორესპონდენტი მეკითხება, რაც რო იყვესო რუსებთან იცხოვრებო? და უთხარი, ქალბატონო, ჯერ ერთი მეორნა შემეკითხო ამდენი წვალებისა და სახლიდან გამომაგდეს მეთქი, შვილები დამიხოცეს მეთქი. მე თვითონ ამის ვეტერანი ვარ, 91-93 წლისაი, ჯანმრთელობა დავკარგე მეთქი და იმის შემდეგ როგორ მეკითხებით მეთქი, მაგას რომ რუსებთან ვიცხოვრო მეთქი და რუსებს შეურიგდები მეთქი. მე პირადად მაქვს მეთქი იმის საბაბი, რომ მე რუსებთან ვერ ვიცხოვრო და ვერ შეურიგდები მეთქი. პირდაპირ ასე ვუთხარი. დღეს 21 საუკუნეა, ვარ ჩამოყოლილი ერი და ყველა მეზობელთან ვიცხოვრებთ ნორმალურ ურთიერთობაში, თუ რა თქმა უნდა ის მეზობელი ნორმალურად იქნება. ასე მახსოვს გეგონება გუშინი ყოს ყველაფერი. როგორ დამემშვიდობენ ჩემი შვილები, როგორ წავიდნენ პატარა გელა 25 წლისა იყო, პირველი უფროსი გია. 91 წელში ცხინვალიდან რო გამოვედით, 91 წელში გოში დავსახლდით. მან გავზარდე რა ბიჭები, ცოტა შოისავი გამრის პრობლემები იყვნენ კარადეში. ყველაფერი რაც შემეძლო, სულ ყველაფერი მივაწოდე მაგ ბავშვებს, რომ განათლებაც მიიღოთ, ფიზიკურად ძალიან ძლიერები იყვნენ, ფიზიკური მომზადებაც მიიღოთ. 4 წელი მსახურობდნენ, ომი რო დაიწყო რა, 4 წელი მსახურეს. მერე უფროსმა აკადემია დაამთავრა, ჩარლის კურსი ეძახდნენ მაშინ, ეს ჩარლის კურსი გაიარა და სამი თვის შემდეგ ომი დაიწყო. 20-მეთაურად დანიშნეს მან სატანკო ბატალიონში. და მეორეც გელაც მაგის 20-ეულში იყო, საცალკე ტანკში. 20-ეული შევიდა პირველ რიგში. შემდეგში პატარა ბიჭის ტანკი ააფეთქეს, ის ამოვიდა ტანკიდან. მისი ეკიპაჟი უკვე გადარჩენილია. და ეუბნებოდნენ, რომ უკან დავიწიოთო და როგორც თვით ხელველები ამბობენ და თვითონ ეკიპაჟის წევრები, არაქნა გამოსვლა, ჩემი ძმის გარეშე ვერ გამოვალო და გაიკეთა ძმის ტანკს. და იმ ტანკში ეტყობა ვერ მიუსწრო იმ ტანკს. წინ მიდიოდა და ძალიან სწრაფად მიდიოდა იმ ქალაქში, უნდა გასულიყვნენ ხეობაში. ხო და თან იბომბებოდა ქალაქი და ამ მომენტში შევიდნენ შენობაში, სადაც ოსების შტაბი იყო. დაიჭირეს, ტელეგრამი აწამეს და დილი დახვრეტეს. მე მინდა რომ ყველას ამ ბავშვების სახელით ყველას ასე ვთქვათ მამობილები ვიყოთ და მაქსიმუმად მოეხმაროთ, რომ აი კაი განათლება მიიღო და ნორმალური ცხოვრება ჰქონდა, ნორმალურ ქვეყანაში ცხოვრობდა და ომში დაღუპული ადამიანის ოჯახის წევრებისათვის ყველა კარები რაც კი არსებობს, ყველა ვარებელი უნდა იყოს. ჯერ ერთი ვაპირებთ სპეციალური ხელშეკრულების გაფორმებას, ყველა მებრძოთ, სადაც პირდაპირ იქნება გაწერილი რა ვალდებულება აქვს ჯარისკაცს და რა ვალდებულება აქვს სახელმწიფოს. ის იქნება გაწერილი, ანუ რა შემთხვევაში ამდენ წესს თუ იმსახურება, ამ სიკეთეს მიიღებ, ამდენ წესს იქნება ამ სიკეთეს, ღმერთმა დაიფაროს თუ რაღაც უბედურება მოხდა, მაშინ რა ვალდებულებას იღებს, რა პასუხს იღებს სახელმწიფო. გამიგე. ჩვენ გავაკეთოთ ისე, რომ მათ ოჯახის წევრებს მინიმალურად მაინც შეუსრულებთ ყოველდღიური ყოფა, ცხოვრება. იმიტომ ეს იყო, რომ იყოს ის რაც იყო ისტორიაში საქართველოში, რომ ქართველები ჩვენ ვიბრძოდით და ვისაუბრეთ ჩვენ ქვეყანას, აი ეს ტრადიცია გაგრძელდეს, იმიტომ რომ ქვეყანა სჭირდება დაცვა და დაცვა ზოგჯერ არის ბრძოლით და ზოგჯერ არის შრომით და შრომაში და ბრძოლაში მოგვიყოს. მე მინდა ის უნდა იყოს ჩვენი გმირების.